ჩორია მდებარეობს ზუგდიდის მუნიციპალიტეტში, ზუგდიდის დინასტიის ცენტრალურ მაგისტრალზე. მის ტერიტორიულ შემადგენლობაში შედის სამი სოფელი: საკუთრი ჩორია, ზედაიწერი და ტყაია. მოსახლეობის უმრავლესობა სოფლის მეურნეობაშია ჩართული და შესაბამისად ამ სფეროს განვითარება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მოსახლეობისთვის. თუმცა თემს გააჩნია მექანიზაციის პრობლემა, კერძო სოფელს არ გააჩნია საკუთარი ტრაქტორი, რაც ერთ-ერთი ძირითადი ხელშემშველი ფაქტორია ამ სფეროს განვითარებისათვის. ამის გამო ვერ ხერხდება აგროვადების დროული დაცვა და სახმელსათესი მიწების სრული დამუშავება, რაც აისახება სოფლის მეურნეობის პროდუქტიანობაზე და 30-40%-ით დაბალია პოტენციალთან შედარებით. კარგი იქნებოდა, თუ სოფელს გამოეყოფოდა ტრაქტორი, რომელიც ხელშეუწყობდა ამ სფეროს განვითარებას და პროდუქტიანობას უმეტი იქნებოდა მოსახლეობაში. ეს არის მხოლოდ განათების ბოძები არის მხოლოდ სოფლის ცენტრალურ ადგილას და დაახლოებით კილომეტრი და 200 მეტრში ეს განათების ბოძები უკვე გამოტოვებულია.